მოკლედ ჩვენი პირველი ბლოგის სტუმრები არიან თათა ედგარი ტელეკომპანია GDS-ის პროგრამების განყოფილების დირექტორი და ირაკლი ლოლაძე GDS-ის ხმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. რა მაგარი თემა გვაქვს? მე მინდა ყველას უთხრა, რომ ხვალ GDS-ი არის დიდი პრემიერის დღე HBO-სთან გაფორმებული ხელშეკრულების შედეგად. ჩვენი ტელეკომპანია ერთგულ მაყურებელს სთავაზობს ძალიან საინტერესო სერიალის ნამდვილი დეტექტივის მეორე სეზონს, რაც მთავარია პრემიერის რეჟიმში. ასე მთავარია მაღალ ხარეს ხმის ყველაფერი არის პროფესიონალების მიერ გახმოვანებული, ანუ იქნება ქართულად და რა თქმა უნდა GDS ეთერში მისი ხილვა შეგიძლიათ ძალიან მაღალი ხარისხით. აკვე დავამატებთ, რომ ამ სერიალის პრემიერა უკვე იყო 21 ივნის HBO-ს ეთერში და სულ რაღაც 6 დღეში ნამდვილმა დეტექტივმა უკვე ჩვენთვის წარმოუდგენელია, ძალიან ცირე დროა, ხო? მსოფლიო პრემიერა იყო 21 ივნის, როგორც ჩვენ აღნიშნეთ და რაღაც ერთ კვირაში უკვე შეუძლია ქართულ მაყურებელს ქართულ ენაზე ადაპტირებული ნახოს ეს არაჩვეულებრივი სერიალი. როგორ მოხდა? როგორ მოხდა? საერთოდ ასე სწრაფად სერიალების მიღება არის გარკვეულ პრობლემასთან დაკავშირებული. ძალიან დეტალურად რომ არ ახსნა, აქ არის ჩარეული ტერიტორიებზე გაყიდვის უფლებები, სხვა კომპანიები, არა ქართული, არამედ საერთაშორისო კომპანიები, რომლებიც რაღაცა პერიოდით, ასე ვთქვათ, აჩერებენ სხვა ტერიტორიაზე სერიალის გასვლას. მქონდა ძალიან დიდი მოლაპარაკება, ძალიან გვინდოდა რომ მალე ყოფილიყო ეთერში. ამიტომ რომ ხშირად ხდება რომ გვიანდება დაუშვათ რამდენიმე თვით. რა თქმა უნდა, ყველაფრის ბომბაჟი შენს დამეთანხმები უფრო იოლი არის, როცა კანონს still pro auri auaro ხომ გვერდი. ამიტომ პირატულ საიტებზე სერიალები ჩნდება მაშინვე. და ჩვენ ძალიან გვინდოდა რომ ყოფილიყო ძალიან მალე, რა შეიძლება მალე. მიზანი მიღწეულია. მიზანი მიღწეულია. ხვალ უკვე შეგვიძლია ვნახოთ მეორე სეზონის პრემიერა. კი, ჩვენ შეგვიძლია სიუჟეტიც ვნახოთ. ჩვენ ჟურნალისტმა ბექამ მაისურაძემ მოამზადა სიუჟეტი ამ სერიალზე, ვნახოთ და დაუბრუნდებით განაგრძობთ საუბარს. HBO-ს წლებია კრიტიკოსები ფავორიტ ტელევიზიად ასახელებენ, რომელიც ყოველ წელს აკვირვებს მაყურებელს ახალი და ორიგინალური სერიალებით თუ ფილმებით. GDS-ი კი ქართველ მაყურებელს აკვირვებს იმით, რომ ამარხის რეიტინგულ სერიალს პრემიერის რეჟიმში სთავაზობს. HBO-ს ყოველდღიურად მინიმუმ 140 მილიონი ადამიანი უყურებს. არხმა რევოლუცია მოახდინა და სრულიად შეცვალა შეხედულებები, რომლებიც მაყურებლებს გასართობი შოუების შესახებ ჰქონდა. ცნობილი სერიალების უმეტესობა სწორედ ამ არხს ეკუთვნის. მათ შორის არის ნამდვილი დეტექტივი, რომლის პრემიერაც 2014 წელს შედგა და ეთერში გასვლის დღიდან ჩვენი ეპოქის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ტელეშოუდ იქცა. რომელსაც შენს ჩაკეტილ ოთახში ხედავდი. მეთიუ მაკონაჰი. სიზმარი. პიროვნებაზე. ვუდი ჰარელსონი. სერიალის მაღალი რეიტინგის გამომწვევ მიზეზებს შორის პირველ რიგში მსახიობების დასასახელებენ. პირველ სეზონში ორ მთავარ როლს ჰოლივუდის A-კლასის ვარსკვლავები, ვუდი ჰარელსონი და მეთიუ მაკონაჰი ასრულებენ. ყველაზე კარგი რაც ამ სერიალს აქვს, ეს არის მსახიობების კასტი. მართლა ძალიან კარგად თამაშობენ. მომწონს ფორმა, თვითონ როგორ ვითარდება სიუჟეტი. მაგალითად ეს მეთიუ მაკონაჰი როდესაც ზის და დაკითხვის სცენის დროს რო ხდება მთელი სიუჟეტის გაშლა. და რა თქმა უნდა, ძალიან მომწონს გადაღების სტილი, იმიტომ რომ ეს ფერები და ის რაღაცა ცოტა სიცივე და ისეთი გარემო არის, რომ შეიძლება თვითონ სერიალი არ არის ძალიან დაძაბული, აი ბევრი რაღაცა ჩხუბის სცენებით, მაგრამ იმდენად ისე არის გადაღებული, რომ მუდმივად გაქვს ეს დაძაბულობის შეგრძნება. ვისაც უყვარს დრამა, არის სერიალში დრამა, ვისაც უყვარს კრიმინალი, არის კრიმინალი, ვისაც უყვარს მისტიკა, არის მისტიკა. თემები, რომელსაც ეხება სცენარისტი, ეს არის რელიგია, სექსი, ალკოჰოლიზმი, პროფესიონალიზმი და რამდენიმე ისეთი თემა, რომელსაც ყოველ შემთხვევაში სერიალები აქამდე ესე ღრმა დაშეხებენ. იდეის ავტორს ნიკ პიზოლატოს სურდა 8 ეპიზოდიანი სატელევიზიო შოუ შეექმნა, რომელიც არსით სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმი იქნებოდა. ნამდვილი დეტექტივი HBO-სთვის ახალი გამოწვევა იყო, რადგან ასეთი რამ სატელევიზიო შოუების სამყაროში თითქმის არასოდეს მომხდარა.
პირველი სერიალია, სადაც არ იყო გახალტურებული კინო მხატვრობა. უამრავი კარგი სერიალი ვიცით, სადაც თქვა ეს მიდგომა არ ქონდათ როგორც კინოს მიმართ. აქ არის აბსოლუტურად ყველაფერი არის. ანუ ყველა კინოს სტანდარტის დაცვით, ანუ კინოს ყველა სტანდარტის დაცვით არის გადაღებული. და მე საერთოდ ვერ ვარქმევ ამას სერიალს. ეს არის ჩემი აზრით მხატვრული ფილმი, ოღონდ ნუ 7-8 საათი გრძელდება და არის ძალიან გემოვნებიანი და გაკეთებული. მეორე სეზონში იწყება ლეონარდ კოენის მუსიკით და ნუ ძალიან კარგი არის ეს უკვე ქმნის ისეთ ატმოსფეროს რომ არ არსებობს რომ თავი დაახწევამ სერიალს მოიწამლები პირველივე წამიდან პირველივე წუთიდან ყველაფერი ისეთია თან მისტიკურია თან ვითომ ყველაფერი გასაგებია მაგრამ ამ დროს ამ 7 სერიას თვითონ სერია მგრძელდება დაახლოებით 1 საათი გადის ისე რომ არ გინდა რომ დამთავრდეს და წამებს ითვლი და მე ელოდები და ელოდები მთელი კვირა მთელი 6 დღე ამ სერიებს რომ ამის ლოდინში ხარ სულ ფიქრობ მირებზე მათ მოქმედებებზე შრომა სერიალის რეჟისორს კარი ფუკუნაგასაც დაუფასდა და 2014 წელს ემის ცერემონიალზე საუკეთესო ჯილდო მიიღო. This is the first Emmy win and second nomination tonight for director, writer, cinematographer. ნამდვილი დეტექტივი მხოლოდ ერთი ამბის გამოძიებას არ ეთმობა. შოუს ერთ-ერთი ხაზი პერსონაჟის განვითარების და მათი ფსიქოპორტრეტის ჩვენებაა. მუდმივ მაყურებელთა რიცხვში არიან ჯარედ ლეტო, ჯულია რობერტსი, რიზ უიზერსპუნი, სოფია ვერგარა, ჯიმი კიმელი, ქეით უინსლეტი და ჯულიანა მური. HBO-სთან გაფორმებული კონტრაქტის წყალობით ტელეკომპანია GDS-ი მაყურებელს ექსკლუზიურად სთავაზობს ამარხის ყველა საინტერესო სერიალს. არც ნამდვილი დეტექტივია გამონაკლისი. პირველი სეზონის რეიტინგულობიდან გამომდინარე, არხმა მეორე სეზონით შეიძინა. დაგაინძრეთ. ყველა დროის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული დეტექტივი. 27 ივნისიდან ქართველი მაყურებელი კვლავაც გააგრძელებს იმ ტელესერიალის ყურებას, რომელსაც მხატვრული ფილმის ესთეტიკა აქვს. 27 ივნისიდან ყოველ შაბათს 23 საათზე. ნამდვილი დეტექტივი მეორე სეზონი. ანუ დაანონსებულია ხვალ 27 ივნის საღამოს 11 საათზე ყველამ ვიცით რას ვაკეთებთ. შედვართ და ვიყურებთ ამ რაჩეულებს სერიალს. რეალურად სიუჟეტიდანაც გავიგეთ რომ ნამდვილი დეტექტივი ეს არის სერიალი რომელმაც ემის დაჯილდოვაზე ერთ-ერთი საუკეთესო ჯილდო აიღო. რეალურად ალბათ უფრო ადრეც მოხერხდებოდა პრემიერის გაშვება, თუმცა ალბათ დრო მაინც დაიკარგა გახმოვანებაში. ეს არის ძალიან რთული პროცესი, თუმცა გახმოვანების ხარისხი GDS-ს აქვს ფანტასტიკური. კი, აი ზუსტად მაგაზე მინდოდა მესაუბრა. ჩემთვის მაგალითად წარმოუდგენელია როგორ მოახერხეთ 5 დღეში უკვე ამ ნამდვილი დეტექტივის გახმოვანება და ნამდვილად რთული პროცესი იყო ზოგადად ეს. ფაქტობრივად ექსტრემალურ სიტუაციაში მოვიდა. კი, ნამდვილად პროცესი მართლა რთულია, რაღაც ეტაპებს გადის. პირველ რიგში ითარგმნება ეს ყველაფერი. მერე ხდება ამის რედაქტირება, შედარება თვითონ ვიდეოზე. იქ ინგლისური სხვანაირია, ქართული ტექსტი მაინც სხვანაირია და უნდა მოურგო სერიალს რო კარგად იყოს, კი, დღევანდელ ენასაც და ნუ ჩვენთან ცოტა სხვანაირად ხდება, შეიძლება ეს პირატული დაიდო მანამდე, მაგრამ ჩვენთან მაინც სხვა ეტაპებს გადის ეს, როდესაც ითარგმნება, შემდეგ ამას ვნახულობთ რეჟისორი და მე ვარჩევთ როლებს, რომელ როლზე ვინ უნდა დაждდეს და შემდეგ როდესაც ეს ყველაფერი ჩაიწერება, მე უკვე მიდის ამის დამიქსვა. ესევე ძახით ჩვენ რო გასწორება, დაბალანსება და ამ ყველაფერს ძალიან დიდი დრო მიაქვს, რა თქმა უნდა რა. იმიტომ არ არის მეორე დღეს თუნდაც ჩვენ ეთერში რა. მინდა მაყურებელს ვთხოვო თუ სადმე ნახავენ ქართულ გახმოვანებას მანამდე, რა ვიცი, შეადარონ ჩვენი და ის ანუ ამ პირატული ვერსიებისგან დაზღვეული არ ვარ და ეს სოფლიოს პრობლემაა მე მგონი და კი მოვაგო
გვარეთ მე რა ხარიში განაცხოვებს რა ამ პირატულ ვერსიებს ბრავალხმიანი ხმოვანი ის არის მე ასე მინდა აღნიშნო რომ ჩვენ ხანაში მიჩვეული ვართ როცა სერიალებს ორი ადამიანი ახმოვანებს ან მამაკაცის სოლს ერთი ადამიანი ახმოვანებს ქალების სოლს ერთი ადამიანი კი ანუ მაგას ყოველთვის გავურბივართ ჩვენ იმიტომ რომ არის ხოლმე შემთხვევები როცა ანუ კადრში არ არის ორი მსახიობი და ერთი და იგივე რო ახმოვანებს უცოდ ვეღარ ხვდები რომელი ლაპარაკობს ხო ხმაც ხო აბსოლუტურად რაღაც არის მეხსიერება აქ თვითონ ხმას რომ წარ ნახო კადრში არ ხედავდნენ გვირს ის ხმა გავახსოვდება და თუ ერთი ხმა ახმოვანებს გაბნობს კი კი ძალიან ალბათ როგორ ხდება პირველ რამოდენიმე სერიას ახმოვანებთ გაშვებამდე და მერე უკვე პროცესში ეწევით ხო ალბათ ამ შემთხვევაში ესე არ არის რადგან ან თითო სერიას გვაწოდებენ ან HBO-ზე როგორც კი გავა მეორე დღეს უკვე თითქმის ონლაინ რეჟიმში კი ონლაინ რეჟიმში ვართ ამ ყველაფერს ანუ როცა მანამდე გვაქვს სერიალი უყურებთ წინასწარ რომელი მსახიობი ვისთან არის ვის ელაპარაკება მთლიანად მე და რეჟისორი გავდივართ ამ ყველაფერს და შესაბამისად ვარჩევთ ხასიათის მიხედვით პერსონაჟის ასაკის მიხედვით და მთავარია ის რომ ეს ყველაფრიდან მეერე რომ ეს ერთმანეთს რამდენი ადამიანი დაჭირდა ნამდვილ დედაქტივს სერიოზულ დეპარტამენტიან როგორც 4-4 ხმაში ვახმოვანებთ ნამდვილ დეტექტივს ახლა და ეს ყველაფერი მოასწრეთ 5 დღეში. კი. მე ვიცი თქვენი შრომის შესახებ ყოველ შემთხვევაში. აუცილებლად. ეს 5 დღე ჩვენ პრინციპში შეგნებულად ავიღეთ. ჩვენ ნამდვილად შეგვეძლო რომ ну оршабац дилас რომ მივიღებდით სამშაბათს ან ორშაბათს საღამოსვე გასულიყო ეთერში მაგრამ გადავწყვიტეთ რომ როდესაც ამას განვიხილავდით უკეთესი იქნებოდა და უშოთ ცოტაც დაგვეცადა და ჩვენს მაყურებელს ჩვენთან ერთად ცოტაც დაეცადა და ხარისხი ყოფილიყო ბევრად უფრო მაღალი ვიდრე ერთ დღეში სტრაფად გაკეთებული ხო ცოტა არაფერი არ არის ხო ცოტა საკმაოდ სტრაფად კი ძალიან სტრაფად არის ნამდვილი დეტექტივი არ არის პირველი სერიალი რომელიც GDS-ზე გადის HBO-ს პროდუქტი ასე ვთქვათ გარდა ამისა ჩვენ ტელემაყურებელს აქვს ბედნიერება რომ ნახოს კიდევ ბევრი სერიალი სამომავლო გეგმები როგორია ანუ მუდმივად მიმდინარეობს თანამშრომლობა HBO-სთან ანუ რა გველის ეს მაინტერესებს შეგვიძლია ვთქვა რა სერიალებს მოვიპოვებთ კიდე სხვადასხვა GDS-ზე გადის ყველა ის ძალიან მაგარი პროდუქტი რაც HBO-ს გააჩნია და სხვადასხვა სხვა არქებისგან განსხვავებით სადაც გადის ეს თურქული სერიალები არაფერს საწინააღმდეგო გვარ მაგა თურქებთან მაგრამ სერიალები ჩემთვის უხარისხოა რა რაღაცა GDS სხვა ორიენტირე გვაქვს სხვა მიმართულება რასაც არ ვღალატობთ ნიშნავს რომ მქონდეს ხარისხიანი პროდუქცია ყველაფერში და ბუნებრივია სერიალებსაც ეხება ეს სერიალებსაც ეხება და სერიალებს პირველ რიგში ჩემ შემთხვევაში როდესაც ამ შესყიდვის პოლიტიკას ვგეგმავთ ხოლმე და სტრატეგიას იმიტომ რომ არანაირ ანუ არ ვამბობთ რომ თურქული სერიალები ცუდია მოსწონს კონკრეტულ მაყურებელს მაგრამ გულწრფელად რომ თქვათ შედარება არ არის ამერიკულ პროდუქტთან ან იგივე ბრიტანულ პროდუქტთან და იმ სერიალებთან რაც გადის GDS-ზე იმიტომ რომ ეს უკვე ჩვეულებრივი ტელესერიალის ჩარჩოდან გამოდის რა თქმა უნდა ჯესეტი ჰოლივუდის უკვე სრულმეტრაჟიანი ფილმების სახიობები თამაშობენ ახალი ტენდენცია და საერთოდ ესეთი მეგავარსკვლავები როგორც არის ამ სერიალში ასეც ახლა ხედავდი ხო? მგონ მეთიუ მაკონაი. კი მეთიუ მაკონაი. არა მარტო შეხოთაშვილი რამოდენიმე ვარსკვლავი იყო ასევე და ეხლა ალბათ მიდის თანასწორობა უკვე მხატვრულ ფილმსა და ხარისხი ვიზუალური მხატვრული ფილმის სტილისტიკით. ხო, საერთო ჯამში მე მგონი იყრება მხატვრული ფილმი. თანა HBO-ს სერიალებზე როცა ვლაპარაკობ, ნუ სამეფო კარის თამაშებს ვერ ავუვლით, ვერანაირად გერც ყველაზე მთავარი ჰიტია მათი. ნუ იქ თუ გადავხედავთ, როგორი მსახიობები თამაშობენ, ეს არის ბრიტანელი ძალიან დამსახურებული შედარებით ასაკოვანი კასტიც არის ხო მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ეს ახლოსაც ვერ მივა სხვა სერიალებთან რომელიც ქართულ სივრცეში არის რაც მე და მთელი ჩვენი არხი ძალიან ვამაყობთ ჩვენ სამეფო კარის თამაშები არის სერიალი რომელსაც აქვს აღებული 1 ოქროს გლობუსი და 10 ემი და როდესაც ეს სერიალი უკვე გადის ამ არხზე ეს უკვე დიდი მოვლენაა ალბათ. კი. თათა ასევე საინტერესოა ინტერნეტში ასევე ვრცელდება პირატულად მოპოვებული ეს მასალები GDS-დან აღებული. ამდენად ვნებს ეს ყველაფერი ჩვენს. ვნებს ჩვენ. ძალიან სამწუხაროდ არ არსებობს კანონმდებლობა რომელიც დაგვეხმარება რომ ამასთან რამნაირად ვიბრძოლოთ ჩვენ გვაქვს ტელეუფლებები. ამ საიტებს არა აქვთ ინტერნეტ უფლებები მაგრამ
ტექნიკურად ტელეუფლებებს არ გვართმევენ, ხო, ასე გამოდის. კანონმდებლობის საფუძველზე ვერ ვარეგულირებს. მაგრამ ეს არ არის მარტო საქართველოში. ეს არ არის მარტო საქართველოში. იგივე სამეფო კარის თამაში მოპარა ეს HBO-ს 4 სერია ამ სეზონზე. უკვე მოასრა ეს. სანამ HBO-ში გავიდოდა. მართლა HBO-ზე მანამდე დაიდო ინტერნეტში. მოპარა ეს დაიდო ინტერნეტში და ეს სერიოზული პირატები არის, ხო და შორის არანაკლები იმ პირატებზე რომელიც გემებს და ის კი არა HBO-ს GDS-მა HBO-მაც ვერაფერი ვერ გააკეთა იმისთვის რომ ეს 4 სერია აიღო ინტერნეტის ურციდან ძალიან გლობალურია ინტერნეტის სიტყვაზე ქართულ საიტზე არ იქნება იქნება რუსულად ძალიან რთული მიუხედავად იმისა რომ ინტერნეტის გარშე 21 საუკუნეში ცხოვრება წარმოუდგენელია ძალიან დიდი საფთხე სიფთხეში საფთხე თუ სიფთხე თუ საფთხე საფთხე შეექმნა ესევე დაუშვათ უზარმაზარ ინდუსტრიებს ასაც ქვია დისკების გამოშვება აუდიო დისკების DVD-ების გასმის ურჩევნიათ ფულის გადახსნას რა თქმა უნდა ინტერნეტზე რაღაც საიტზე შევიდნენ და ეს ყველაფერი ნახონ და მოისმინო ინტერნეტი ცივი არის ყველაზე რთულად კონტროლირებადი თუ შეიძლება ასე ვთქვა სივრცე ხო წარმოუდგენელია რომ დაიცვა საფრთხე ვერ პოულობ ადრესატს ნამდვილად მიუხედავად თქვიდა თან ანუ ყველაზე მეტად ბრაზდები ხოლმე როცა თქვა იპარავენ ჩვენ გახმოვანებულს და ბოლოში ჩვენ ყოველთვის ვადებთ რომ გახმონებულია GDS-ის მიერ და რაღაც საიტის სახელს არქმევენ რომელიც აი ძალიან მნიშვნელოვანია ხომ ნერვები მაგაზე რაღაც პილეტები მით განსხვავდება რაღაცა ეთიკო კონდა პირატული აი მოიპარე ის ვინც დატოვა გახმონებულია ტელეკომპანია GDS-ის ერთხელ დაუწერე კომენტარში რომ ის მაინც დატოვეთ რომ ჩვენს მიერ არის გახმონებული იმიტომ რომ საიტებზე ძალიან რევენ ხოლმე რა ეხა სულ უყურებ რა როდის პარა ან როგორ გყარავენ. აი მაგათაც არის რომ რაღაც კომენტარებში ეწერა რომ თქვათ ძალიან ცუდი გახმოვანებაა რა და პირველი სერია ნახე და ჩვენი გახმოვანებაა და ძალიან გაუბრაზდი და აი რა ხდება და რაღაცა მეორე, მესამე, მეოთხე სერია სხვისი გახმოვანებაა უკვე. მერე მეხუთე სერია ისევ ჩვენი გახმოვანებაა და ესეა აჭრილი რა და აი ერთი ის მაინც მინდა რომ თხოვო რომ ჩვენი გახმოვანებული დატოვონ მაინც ის ბოლოში ხმა რომ გახმოვანებულია GDS-ის მიერ ეს და ცუდი რომელიც არის ის ვისაც უნდა იმას მიაწერა ასევე უნდა აღინიშნოს ბონდო დამეთახმები ნიუსრუმი ხო რა თქმა უნდა აუცილებლად სერიალი რომელიც თანამედროვე ჟურნალისტიკას ხება რომელიც გადის და ზის ჩვენს ბადეში ოქროს გლობუსზე იყო ნომინირებული და აღებული აქვს 1 ემი და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ რეალურ მასალაზეა დაყრდნობილი და ძალიან ზუსტად ასახავს ნიუსრუმში მუშაობის სპეციფიკას და ჟურნალისტების საქმიანობას ასე ვთქვათ. ერთ-ერთი შექმნილი ტელევიზიის რედაქციაში ხდება მოკლედ მოქმედება. თუმცა ეს თავად მე არ მახსოვს გვარი და არ მინდა რომ სორკინი, არონ სორკინი იმისათვის რომ უფრო რეალისტური სურათი დაეხატა, ხშირად აკვირდებოდა საინფორმაციო გამოშვების მუშაობის პროცესს და ხშირად სტუმრობდა თურმე CNN-ს, Fox-ს და უყურებდა როგორ მუშაობდნენ ჟურნალისტები და აქედან გამომდინარე მართლაც რეალური სურათი ხატება რა ხდებოდა სოციო მედიაში. აი შეგვიძლია სერიოზს უყურდა ისწავლო თუ როგორ უნდა იმუშაო ჟურნალისტი. კი, ეგ არის გაკვეთილი. ხო, ლექციებია, ხო, მე მგონი. იდეაში ეს. ამჯერად უკვე ხვალიდან მიხილავთ ნამდვილ დეტექტივს. და შემოგთავაზებ სამომავლოდ. კიდევ ხო, გავაწერე და ეს პილატებს. სამომავლოდ, ესე იგი, ნამდვილი დეტექტივი რამდენი სეზონიც გამოვა, იმდენი სეზონი იქნება GDS-ზე და იქნება აი ასეთი დაშორებით HBO-ს პრემიერასთან თუ უფრო მცირე დიტარა ნახოთ და ასევე სამეფო კარის თამაშების მეხუთე სეზონი რომელიც ალბათ ეთერში გავა სექტემბრიდან რეალურად სამეფო კარის თამაშები არის ის სერიალი რომელიც არ ხერხდება რომ დაემთხვას მსოფლიო პრემიერას და აქ უკვე სულ სხვა პრობლემებია იყო 6 თვიანი ჰოლდბექი ასე ვთქვათ ძალიან დიდი წვალებით ჩამოვიტანეთ სამთვეზე მაგრამ სამწუხაროდ სამთვეზე უფრო ადრე ვერ ვუშვებთ ეთერში მაგრამ აუცილებლად იქნება იქნება ძალიან კარგი გახმოვანებით მე მგონი მაგ სერიალს საერთოდ ყველაზე უფრო სერიოზულად გახმოვანებთ იმიტომ რომ 7-ში ვახმოვანებდით მაგ სერიალს და როგორი ქართული სერიალი გამოიჩინა ვისაც არ უნახავს მეხუთე სეზონი ან ნანახი აქვს უკვე ქართულად ურჩევ რომ ან არ ნახოს ან კიდე ერთხელ ნახოს ჩვენი გახმოვანებული, იმიტომ რომ მართლა კარგად ვაკეთებთ 7-9-ში თითქმის ყველა პერსონაჟი თავის თითქმის დუბლირება. ყველა პერსონაჟი თავის ხმას და მართლა. ასე რომ არ იცავს მაგალითად
تلی سریالی سمت دزرو اتام پاتارا لوگو سایت در سبب دس تو می پرایم که اوت سیکن برو جدیس مارت اخماسی پرایم آه مارت اخماسی ای ایراک دیگه اما این تسبس کلا نام دل دتکتورش میده داو برنده پاکتورا چه خیلی گاهی ارادی تونست کلا سریال مکوی راستون دایلو دوست نکوره بله نام دینت تازه بولی مکمه دو بیکنه با آجوب بفتوارا پیرو سیزون زاده شم ایتی رام میوید قیرو رات پیرو لی سریال نخه نمیت یارگامو سوا دار می نخواست پیرو لی سری دان گام دیناره نامیم کنیارو آجوب بس دارو پیرو سریش ایسه گان چه پیرو لی سریال ماینس قول توی سری پرسوناجی بس گات سنو با ایسه گاگوات سنسس پرسوناجی بده بولس ایسه شیا خود رسرت فانه ترام کنیارو ایتالیان საინტერესოა იქნება მართლა. დანარჩენი სერიები ნუ არ გამოსულა და არ მაქნა ნახე რა თქმა უნდა, მაგრამ რა მგონია რომ უკეთესი იქნება პირველ სეზონზე. მოლოდინი დიტია. ასე რომ ხვალ საღამოს 11-ზე GDS-ის არხზე იწყება ნამდვილი დეტექტივი. შეიძლება ითქვას თამამად მხატვრული ფილმი, არაჩვეულებრივი გახმოვანებით და მაღალი ხარისხით. ბუნებრივია, ეს არის GDS-ის სწორება. პრემიერის რეჟიმში. და პრემიერის რეჟიმში. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს. დიდი მადლობა. ხო, ნამდვილად. ჩვენ დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ და ვისაუბრებთ ნარკომანიაზე, იმიტომ რომ 26 ივნისი დღევანდელი დღე არის ნარკომანიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე, ასე რომ დაგველოდეთ.